Natlisca visează atârșii sezoni, tu urs mi-au deplot și sîntu absic zontrom. Acragat zvâli odindel ritualic carșul deba, imțu chichteba acragat zahali, tzotzhali. Dar matlat zogur zori atârșii zglizit moțo, da damianeș chtrisquan natlis semisken. Acragat zase moțo zodepșcan, achlebisken, agurzinebisken. Amit omatizat gurebș cușit, lezas auze siharuli. Isat gurebș imțvenis camorom, balada olaperi, rogurada zarundai ostabin zurebuli de damintuli. Rogur zompeda zarunda condes cadacțioli chuenis choreba. Შეიძლება ახლა განიცმინდეს, განახლდეს, აღორძინდეს, რომ ამ ნაკურთხალს შეუძლია გაწმინდოს ადამიანიც, რომელშიც დღესაც არ ჩამკვდარვალ ტოლვაც ისკენ, სიკეთისკენ, სულყოფისკენ, სილამაზისკენ, ყოველივე იმისკენ, რაც მას ადამიანობას უნარჩუნებს. ვინათქვა, რომ ქრისტიანობა უძლურებას სიკვდილს ნიშნავს, რომ იგი ადამიანს განაშორებს ამ სოფლის სიამეთაგან და ზღუდავს. Შეხედეთ ამ ადამიანთა სახეებს, როცა ღვთისმსახური ნაკურთხალს ასხულებს და იგზნოთ მართლაც ყველაფერს, როგორ აცხოველი წყლის ეშხეფები და აქვე ჩვენს თვალწინ სრულდება აღთქმახვთვისა ყოველივე ქნილის საიდუმლოებრივი გარდაქმნისა და გარდასახვის შესახებ. Როგორც ახარება გვიაპოს, უფალი თვითონ შევიდა წყალში. Ამ ქმედებით კი შეერწყა არა მარტო ადამიანს, არამედ მთელ სამყაროს მატერიას. Ყველაფერი გაწმინდა, შემოაბრუნა სიცოცხლისკენ და სიხარულისკენ. ყოველივე ამის შეგრძნება კი სინანული ცნობიერების სიროლ გარდაქმნის, გონებისა და გულის შემობრუნების, ყოველივეს ახლებურად დანახვის გარეშე შეუძლებელია. Სწორედ ამიტომ მოგვიწოდებდა სინანულისკენ იოანე ნათლისმცემელი. Სწორედ ასეთმა სინანულმა გახადა შესაძლებელი მას იესოში შეეცნო ღმერთი, ღმერთი დასაბამი და რომ შეიყვარა ადამიანი და მთელი სამყაროც გახადა თავისი სიყვარულის მარადიულობის სიხარულის საგნად. Მაგრამ იესო ძეხვდისა, რომელიც ცოდვის გასაწყვეტად ადამიანის განსაკუთრებად მოვიდა, იოანესაკა რატომ უნდა მონათლულიყო? Ეს კითხვა როგორც ახარებით დასჩას იოანესაც გაუჩნდა. Მე უნდა ვიღებდე შენგან ნათლობას და არა შენ ჩემგან. აი რას ამბობს ამის შესახებ ეკლესია. Ამ ნათლობით ქრისტემ თავისი თავი გააიგივა უკლები ყოველ ადამიანთან, ყველა ცოდვილთან, რომელთა სჭირდება შენდობა, ხსნა, ხელახლა შობა. თავისი ნათლობით მან დაამოწმა, რომ მოვიდა არა განსაკითხად და განსაშელად, არა იმისთვის, რომ თავისი ღვთაებრიობის სიმაღლიდან და სრულყოფილებიდან მოეცას სული და წესები, არამედ იმისთვის, რომ შეგწმოდა, გამხდარიყო ერთ-ერთი ჩვენგანი, ასე გავეხადეთ მონაწილენი თავისი უცოდველი და სრულყოფილი ცხოვრებისა. აი ტარიგი ხვთისა, რომელმაც თავს იდო ჩვენი ცოდვანი, ამბობს ნათლისმცემელი. იესო მოვიდა როგორც ცოფილი და ასე გაითავისა ადამიანური ბუნება, ასე გახდა გზე ხვთისა, ძე კაცისა. იგი ამ ქვეყნად მართავთვის კი არა, ცოდვილთათვის მოვიდა. Სწორედ ისინი შეიყვარა, მათთვის დაასწო დავითა მთელი თავისი ცხოვრება და სწორედ ნათლისმცემლით იგი უცოდველი უერთდება ცოდვილ ადამიანს, თავისი ნებით იღებს მის მომაკვდავ სხეულს და უერთდება მას სიკვდილშიც. Ნათლისღება, როგორც გამორჩეული დღესასწაული, განსაკუთრებული საგალობლებითა და ტროპარებით, სხვადასხვა საკითხავებით არის შემკობილი ლიტურგიკულ წიგნებში. Ამ დღეს ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანის სიხარულით ხვდება, ყველა მოქმედ მართლმადიდებელ ეკლესიაში ბუნებრივია უძველესი ტრადიციის თანახმად საზეიმო ლიტურგია აღევლინება. Ეს დღე ყოველთვის ახსნილებს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უთხრობათი ან პარასკევი იყოს, მარხვას, როგორც საზეიმო ელფერს ანიჭებს მას, წმინდა ტრაპეზის კუთხითაც და ამავდროულად ნათლისღებას, როგორც უკვე ვთქვით, რაც განსაკუთრებით უძველესი და საყურადღებო ტრადიცია არის, აღესრულდება ფაქტი, როდესაც ხდება წირვის შემდგომ სასულიერო პირის მიერ, თუ საკათედრო ტაძარი ამ მღვდელმთავრის მიერ ან პატრიარქის მიერ კურთხევა წყლისა და ამ წყალს ყოველი მორწმუნე ცდილობს, რომ მისი გარკვეული ნაწილი წაიღოს სახლში და მთელი წლის განმავლობაში გამოიყენოს იგი უდიდესი სიწმინდით, როგორც განსაკუთრებული ღირებულება. Და ამავდროულად არსებობს ტრადიცია, რომ ამ დღეს ბევრი მართლმადიდებელი ცდილობს საკუთარი შვილი, საკუთარი ახლობელი მონათლოს, რომელიც ამ დღეს განსაკუთრებული მოლოდინით ელოდება. იესოს ნათლობაში არის ჩადებული სხვა აზრით, სასიხარულო, უფრო ღრმა. ნათლისმცემლის დღესასწაულზე წყლის კურთხევით ჩვენ გვეხსნება მნიშვნელობა და არსი წყლისა, როგორც ცხოვრების სიცოცხლის სახისა. სწორედ წყალია სამყაროსა და მთელი ქმნილების სახე. წყალში იფლობა და ინათლება ქრისტე და ასე ერწყმის იგი ქვეყანას, რომელიც მოწყდა ღმერთს, დაივიწყა, ანება თავი ხვთვისკენ ცხერას და ჩაებლო კიდევა ცოდვეში, წყლიაცა და სიკვდილში. Მაგრამ ღმერთმა არ დაივიწყა იგი და ამ ნათლობით ვარსკვლავებივით გამწყიდებულსა და პირველ შობილი სილამაზით ჩემკულს გვიბრუნებს ადრინდელ ყოფას. ვისაც წყურია მოვიდეს შემთან და სვას, ვისაც მე მწავ მარწერია სახარებაში, მას თვითონ დასდიდება ცოცხალი წყალი. ნათლობით ადამიანს ყველა ცოდვა მიეტევება და იგი, ესე იგი ნათელღებული, ღვთისმშვილობის პატივს იბრუნებს. ნათლისღებისას სულიერი ძალები ახლდებიან და ადამიანი ღმერთს უერთდება და მასში იწყებს სიცოცხლეს. ასე იქცევა ყველაფერი ამ ქვეყნიური ისე მიმგზად, რომლითაც შეგვიძლია დაუკავშირდეთ ღმერთს. მაგრამ რატომ გამოიყენა ნათლობისას სწორედ წყალი უფალმა?
ადამიანს უცხოთ სიცოცხლე უდით განვე არ შეუძლია. წყალი ადამიანისათვის ყოველთვის სიცოცხლის სიმბოლოს წარმოადგენს. Წყალი წმინდავს და გვასუფთავებს, ასე რომ იგი სიწმინდის სიმბოლოცაა. ამ სიმბოლიკის გამო ადამიანის რელიგიურ ცნობიერებაში წყალს ცენტრალური ადგილი უჭირავს. ნათლისღებისას დღესასწაულობთ ღვთის დაბრუნებას თავის ქმნილებასთან და ასე გვეხსება ჩვენ ადამიანებს ისევ ცანი. ნათლისღების ძველი სჯული დასრულდა და დასაბამი ახალმა მიიღო. იესო ქრისტემ წყლითა და სულიწმიდით განაახლა ცოდვებისაგან დამძიმებული კაცის ბუნება და პირველქმნილი ადამი კვლებისაგან გახსნა. ნათლისზე ზრუნვის პასუხისმგებლობა სწორედ მიმრქველს ეკისრება. ჩვენ მათ ნათლიას უწოდებთ. იგი ავალდებული შეეწიოს მას სულიერი ცხოვრების გზაზე. როგორც სხეული სჭირდება კვება, ასევე სულიც ითხოვს საზრდელს. ეს საზრდო სულისათვის არის ადამიანის ეკლესიური ცხოვრება. Სწორედ ასე უნდა იცხოვროს უკვე მონათლულმა ადამიანმა, რომ არ მოკვდეს სულიერად. Და სწორედ ამისგან უნდა წარმართოს მისი ცხოვრება ნათლია. მან უნდა გამოკვებოს თავისი ნათლული სულიერად, რომელიც ნათლისღების შემდეგ თავიდან იშვა. სამწუხაროდ თანამედროვე ქრისტიანებს ნაკლებად აქვთ გაცნობიერებული მიმრქველის მოვალეობა. ეთი ნათლავენ იმ მიზეზით, რომ თითქოს და უარის თქმა არ შეიძლება. სხვებს კი ნათლობა მხოლოდ ტრადიცია ჰგონია. არიან ისეთებიც, რომლებიც კი ნათლავენ, მაგრამ წარმოდგენას არ აქვთ, რას წარმოადგენს ნათლობის საიდუმლო. მათთვის ყველაზე მთავარია უყიდონ ნათლოს ჯვარი, დაეხმარონ მატერიალურად და ზარზე იმით აღნიშნონ მისი ნათლობა. ნათლობისას მირქველი თავის ნათლობთან ერთად სამცის უარყოფს სატანას და მის მზაკვრობას, ასე რომ იგი ვალდებულია იფხიზოთ და სწორად წარმართოს თავისი ნათლული სულიერი ცხოვრება, რადგან სწორედ ის ითვლება უკვე თავისი ნათლული სულიერ მშობლად. მან უკვე თავის ნათლობთან ერთად უნდა იცხოვროს ეკლესიური ცხოვრებით. სხვაგარად ვერ შეინარჩუნებს იმ მათს, რაც ენიჭება ადამიანს ნათლობის საიდუმლოთი. აი რამოდენო პასუხისმგებლობას იღებს ადამიანის თავის თავზე, როცა ვინმეს ნათლავს. რაჟამს იორდანეს ნათელი ღეს შენ უფალო, მაშინ სამებისა თაყვანისცემა გამოშდა. რამეთ მამის სახმა გეწამებოდა და საყვალად ზედ სახელ გდო შენ და სული წმინდა სახით ატრედისა და დაამტკიცებდა სიტყვისა მას უცდომელებასა, რომელი განსხადენ ქრისტე ღმერთო და სოფელი განანათლე დიდება შენდა. რაჟამს ძეღმერთი, ჩვენი უფალი, განკაცებული მაცხოვარი იესო ქრისტე ხილული სახით, ხალხთა წინაშე იოანესაგან მდინარე იორდანეზე ნათელს იღებდა, სულიწმიდა მტრედის სახით გარდამოვიდოდა, ხოლო მამა ზეციდან ამოწმებდა. სულ სამგზის გვხვდება ჩვენ სახარებაში, ზეციდან მამა ღმერთის დამოწმება ძეზე. ერთხელ ეს არის სწორედ ნათლისღების დროს, როდესაც განცხადდა უფლისწმინდა ეს ზეციჩემი საყვარელი, მეორედ ფერისცვალების ჟამს, როდესაც თაბორის ნათელის ხილვის ღირსნი გახდნენ მოციქული უფლის მიერ წარმანილნი თაბორის მთაზე, რომელთაც აგრეთვე მოესმათ ზეციდან მამის ხმა. და მესამედ ეს ადგილი არის მოთხრობილი სახარებაში, როდესაც უფალი ებრაელებს ესაუბრება და მიმართავს უზენაეს მამას და ამბობს: მამაო, განადიდე ძის სახელი და ის მის ხმა ზეციდან, განვადიდე და კვალად განვადიდებ. აი სულ სამგზის ხდება მამა ღმერთის მიერ დამოწმება ხილული სახით, კაცთა ყურებისათვის გასაგონად. და ერთ-ერთი ფაქტი მოხდა სწორედ ნათლისღების ჯამს. გილოცავთ ნათლისღების დღესასწაულს და გისურვებთ არ მოგეკლოთ ერთმანეთისათვის სულიერი საზრდო.